გესალმებით. დღეს პარასკევი არაც იმას ნიშნავს, რომ თქვენი საყვარელი გადაცემა მელომანი ეთერშია. შესანიშნავი ექსეული მოვიდა დღეს მელომანში სტუმრად. ერთი სული მაქვს, ოდის დავიწყებთ თამაში და შესაბამისად წარგიდგენ სტუმრებს. პირველ წყვილს უკვე ვხედავ, გიორგი ცხადაძე და ანდრია გველესიანი. მოგესალმებით, მეგობრებო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ნიჭიერი ახალგაზრდა მსახიობები, ყველა იცნობთ, მაგრამ მაინც ძალიან მიხარია, რომ ჩვენი სტუმრები ხართ და დიდ წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა. გამოგადგებათ. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენი სტუმრები. ძლიერი კონკურენტები გყავთ. ანდრია ძალიან ძლიერი მოთამაშეა, ერთხელ უკვე დავტესტეთ და ვეტერანი ვარ უკვე. ნახო ცხადორას. ყველა დავარ თქვენს გადაცემაში. დებიუტი აქვს ის. ანდრიას იმედიც მაქვს და ჩვენი წვლილი ძლიერ უნდა. გამომზადდეს სხვათა შორის ნახო ის. იმედი და ჩვენი მეორე არაჩვეულებრივი წვლილი, მაესტრო ნიკა ნიკვაშვილი და ჩვენი მარიამ როინიშვილი. შენიერი ლამაზი ნიჭიერი. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ახალგაზრდებო, წარმატებას გისურვებთ და ნახოთ რა სვიზონ. ძალიან მინდოდა მე ნიკას მოსვლა ველოდებოდი და მეც. მგონია რომ ერთ-ერთი დასამახსოვრებელი თამაში იქნება ჩვენი სტუმრების დამსახურებით ნიკა. დიდი მადლობა ჩვენ. მარიამი ბერჯერ არის ნახობი და ამიტომ ბერს აღარ ვარ. კი, ეს მოგებული და ბოლოს უსაყვარლესი, უმშვენიერესი, უნიჭიერესი დები თაკო და ნინო გაჩეჩილაძე. ბრავო! თაკო ალბათ ყველას განსაკუთრებულად მოგენატრათ, იმიტომ რომ არ ცხოვრობს ქალაქ თბილისში და იშვიათად ჩნდება ეკრანზე. თამარ, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა თქვენ. ნინოც მეორე ხარ. ძალიან მომენატრეთ ყველა და მიყვარხართ. მაყურებელსაც მივესალმები. ვიხარია რომ მოიცალე ჩვენთვის და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ, რა თქმა უნდა. აბა ნახოთ, აი დები როგორ ითამაშებთ. ნინომ ძალიან კარგად ითამაშა სხვათა შორის. წინაზე? ხო, მაგრამ წავაგედა. ხო, ახლა ნახოთ რა იქნება. წარმატებას გისურვებთ თქვენს და შეგვიძლია დავიწყოთ. იმისთვის რომ დავიწყოთ, ახლა ამ სტუდიაში გაისმება მელოდია და რომელიც წვილიც გამოიცნობს, ის წვილი დაიწყებს თამაშს. და მეორე დანარჩენს მოგიყვეთ. ისა მაკარენ. არა, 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 არა. აი, აი, აი. გემიჩი. როგორ გემიკამ? ისა. მამაკარენ. და ვიწყებთ მარიამი. როგორ მაქსიმღერაზე გავიზარდა, როგორ არ ვიკი. და ამ არაჩვეულებრივ ეკრანზე ახლა გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია. აი უკვე გამოჩნდა ქართული, ქართული სიმღერა და ქართული ჰიტები. Whitney Houston, KFC. KFC არის. უცხოური ჰიტები, სიმღერები ქათმებზე. სიმღერები ბურგერებზე. და ამ კატეგორიას წარმოგიდგენთ KFC. თითქმის ერთი საუკუნის წინ KFC ხრაშუნა ქათმის მომზადების საიდუმლო რეცეპტით გახდა ცნობილი. და უნდა ვაღიაროთ ყველამ, რომ 100 წლის შემდეგაც არავინ ამზადებს ქათამს ისე როგორც KFC. ბრავო! და ამ კატეგორიაში შედის უცხოური ჰიტები, როგორც უკვე გითხარით, სიყვარული, სიმღერა, სიყვარულზე, ქართულ და უცხოურ ენებზე და ბოლოს ბახვა, რომელშიც კაცმა არის ის. რა შედის? მაგრამ ყველაზე მეტი ქულა. შენ თვითონ იცი რა შედის? არც მე არ ვიცი. ინგლისურს და ინგლისურს. კარგით. შეგვიძლია დავიწყოთ. თამაში და ნიკოლოზი და მარიამი ხსნიან რა თქმა უნდა. კატეგორიაც და ბუშტიც შეგიძლიათ თქვენ არის. ქართული. ამირჩია? რაც გინდა, რაც გინდა, მიდი. მოდი, პირველიც დავიწყოთ, რომ პირველი ბუშტი არა, მოიცადე? ა ავირჩიოთ, მოდი მესამე. მესამე. მესამე ბუშტი. ვინა? აბა, მერაბ სეფაშვილი. კი ბატონო, ოჩა. ანუ ამ კონცერტზე ვარ ნამყოფი. ო, მერაბ. აა, დაეშება ფალდა. ბრავო. ყველაფერი გადარება. სიყვარულის გარდა. აუ, არა, აი, კაკო და ნინო, გილოცავ პირველ. სამოც გულას. გილოცავ. მადლობა. და გისმენთ. რა თქმა უნდა, უიტნი ჰიუსტონი. უიტნი ჰიუსტონი, რა თქმა უნდა. ბუშტი პირველი. ბუშტი პირველი. ანუ აქ შემსრულებელი აღარ ჩანს. აღარ ჩანს. I've got the stuff that you want. The thing that you need. დავიკუჩია. Queen of the night. The thing that you need.
Maybe it's not even. Мне кажется, что ჩვენ KFC-ს უნდა ვიყავ. Да да, гуарчи. Карги, гилоцак такода, Нино. Мადლობა და Уитнис Боло Бушти. Оу, ძალიან ბევრი ქულა. Да. Ау. Дагастрот, Ника. ჩვენ ვარ. Კი. Ნარი რა დამას. Да, рари, ра, нари, ри, ри, ри. Э, нани, ни, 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 ни. Моицаде. Гиоტერე. What is love? Roman way English or sit. What is love? წაიმღერებ არ მეს. ეგარი. სიტყვა რამე. ეხა არ უნდა ჩავხალო. ოდა ჩაეწყო. მესი კარგი, იცი რა არის? ტაკოს და ნინოს. ხო. იმდენი ქულა მოუტანათ. უიტნია მე მგორი პატემი უნდა მივაგოთ. აი კაცო, ეგ სიმღერა. და სერაზე ქოვა და შე რომღერობი, კაი. Greatest love of all. თუ გიждებით მაშინ სწორია. ნინონი უკაცა, ერთი თარაგი არ ნიკუშა მიყალა. ნა ნა ნა. ნა ნა ნა. მე ვუკრავდი ეს მღეროდა. დაუკრა. მიდი მე. წამო. წავედი. წამო. დაუკრას. Children are our future. Teach them well and let them lead the way. Show them all the beauty they possess inside. Give them a sense of pride to make it easier. Let the children's laughter remind us how we used to be. Everybody's searching for a hero. People need someone to look up to. I never find anyone who fulfilled my needs. The lonely place to be. And so I learned them to depend on me. I decided long ago never to walk in anyone's shadows. If I fail, if I succeed,
Браво. Браво, Нинос. Кай, картули იყოს, მოდი და იყოს ბუშტი ნომერი რა მნიშვნელობა აქვს ეხლა რაც გინდა 2. მე უკაცრა ვარ. აი, მე ამის სიმღერა. მე ხომ ხოლოდ შე ეს ვიცოდი. ეს მე ვიცოდი. Нью-Йорк. Нью-Йорк. И батон, айчи, ай, моди сиқварули იყოს, бушти номери бушти номери 4. Арц, Мерапсефашвили, ისევ შენა, ისევ შენა. ეს დაგუიზე. არა, ვიცოდი. ეს დაგუიზე. და ვიცოდი. სიყვარული იყოს. სიყვარული იყოს. ისევ და ბუშტი ნომერი 1. დაიანა როს. ой, мэрис, выкопила, да, каргия. Эгамба. Хоча хеса. Хоча. Вот я капела. Every time I see you, I become მოდი იყოს ბახვა თუ სიყვარული იყოს? იყოს ეხა ამ ხელა კაცი. ბახვა ჯობია თუ სიყვა? მიდი. ბახვით სიყვარული. ყველაზე მეტი ქულები აქვს. კარგი. დრო ვერ გამოვიცნო მე რა უნდა. ბუშტი. ბუშტი ნომერი 4, კარგი. 4 იყოს. აი მე. აი მე 4. აო, მარიამი და ნიკა. აა, მარიამა დააჭირა? კი, ეგრევე. არ მუშაობს გეუბნები. მარიამა, ჯანსულა დავაჭირე. არ მუშაობს და 350 ეგო. მე რა ექერი? მე მგონი. კი, კი. მე რა ექერი სიმღერა? კი, ეგრესაც რა. მე რა ექერი? ხო? რაღაცა კარნახებს ქონდა ადგილი. რა სისულელეა? არა, მე არაფერი არ მიყვარს ნიუ-იორკის გარდა. კი, კი. ო, ეგ როგორ არის? Love come back to Take me up, take me down, take me anywhere you want to, baby, now. I need you so desperately, could you be, come around, cause I wanna share forever with you, babe. Hi, Bravo! არუიცი ბახვა ძალიან მაგარია. სიყვარულით кай ეხა სიყვარული. კაი სიყვარული იყოს, მაშინ ბუშტი ნომერი 3. ისა არის მე ვიცი ეგ კი არ თქვი შეიძლება ამაშეთისქვია კი ეგარი როგორც იქნა ჩქარა მიქრის დრო აღარ გვაქვს ჩვენ ფიქრის ერთად თუ არ ვარ დღეს სხვა შეცხახრები და ჩვენ დარა სიყვარული თუ გაქრება ზეიდი ეს და ჩაქრება
ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება გაჩერდება დრო დრო დროზე ჩქარა მიქრის დრო აღარ გვაქვს ჩვენ ფიქრის ერთად თუ არო არც დღეს რა ხვალ შენს გაქრები და მე და სიყვარული თუ გაქრება ზეიდირეს და ჩაქრება ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება გაჩერდება დრო სიყვარული თუ გაქრება ზეიდირეს და ჩაქრება ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება გაჩერდება სიყვარულმა მოდი გადაგვაჩინო სიყვარულმა. აი ხა. ხო არ ხარ თუმცა წინაურ. აბსოლუტურად. მეორე ბუშტი. ლურსთვალა ხუჭუჭ თმიანი, ლურსთვალა ჩემს გულში. სწორი პასუხი. ხო, ნუ შავთვალო ბიძინა ყველანზე შავთვალო მარად ნიაზმა ლურსთვალა. აბა. შევხვდები და ვეთქვი, როგორ მიხარ. ეგა. შენ ვიგერს ეს გული. ბახვანაც ერთიც რომ გამოიცოთ უკვე გაუთანაბრდით. მეგონი ჯობია რომ გავისკუთოთ რა. ბახვა ნომერი პირველი. ანუ ბახვა არის ყველაზე მაღალქულიანი. ბახვა მოდი ავიცი. ბახვა პირველი. იქნებ რაღაც. ბახვა ნომერი 1. კი ბატონო. აბა. You and me will make a bow. Bravo, bravo, bravo. Sam Smith. Here guys, show us the but I know that I still need you here. He'll say
know I'm not the only one. Kargi, bravo. Bravo. Dai martnen celshi isev gadejiladzebi. Dai martet celshi. Da gisven. KFC. Pushti numeri 2. 2. Pushti numeri 2 da am rubrikis sponsori aris KFC da qola ertat vagiarebt rom 100 tsilis shemdegats aramin amzadebs katams ise rogorc KFC. მე ვამზადებ და მუსიკა სტუდიას მე ვამზადებ ოთახ. რას ამზადე? Hey, hey, hey. აი, მე დავაჭი. ნაში დავაჭი. ხო არა უშავს. მიდი შენ დააჭერე. თქვენი ყოფილა. თქვენ ხარ. ჩვენ არ ვართ და ეს თქვენ ხართ რა. ჯექსონი? ჯექსონი არის ხო რა თქმა უნდა მე ვისაც თქვენ და სიმღერა. Ავედი თუ იმღერით. Браво! ჩვენ შეგვილი ავიდეთ ესეც უიმღეროთ. ესე ვერო და ჯექსონს აი პატარა სუ პატარა იყო. მაგრამ მაინც ანდრიამ დაგასწრო. წამებით სუც ერთი წამით ალბათ. გისმენთ? მესამე? ბახვა. მესამე ხო? მესამე ბატონო. Ანგო. ანდრია და მარიამ სცენაზე გთხოვთ ახლა. აი მე. მე ძალიან მომზადებული ვარ რომ წამოვიდე. ძალიან ასე არ ვარ, მართლა არ ვარ. ანგო. მე ისევთ. და რა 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 ქეთფეხი იყო, და ტრიალ. მე მე რა კარგად შეკავა. როგორც ესე. და რა რა რა. ზოდი რა რა რა. ამას ვიცეკოთ და იქნება და ახლაც გადაგოთ. საით? ა, მორჩით, არ მორჩით. არ მორჩით? მე ძირა მე უფრო ჩაჭა. 10 წამში შეგიძლიათ მორჩი. კი. თავი, თავი, თავი. ბამ ბამ ბამ. ბრავო. ბრავო. ათე თორჯად. ბრავო, ხაკი ავა. ერთი ბახვაც დაგჭათ. ქართული. ო, მიდი. ბუშტი ნომერი 1. ჩვენ ვართ ხო? რა კაცინე? მერცხლები, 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 მერცხლები ცავსია ზეცა. აი ზეცა. მერცხლები ცავსია ზეცა. გულს უღარს სისურჯი შრიალა სიო შეხსნა ნავის მძიმე ყვავილებს შრიალა სიო შეხსნა პირველი ეტაპი გადავლახეთ წარმატებით 490 ქულა აქვთ ნიკას და მარიამს 450 ქულა დებ გაჩეჩილაძეებს და 270 ქულა აქვთ ხადეს და ანდრიას სუტყვილად იმალებით არაფერი ისეთი სხვაობა არ არის და რთული ტურის ჯერიც დადგა ბავშვები მეზობელი ოთახიდან აი პირველი ბავშვი ეკრანზე ნამდვილი გრინჩი ხარ ქეთი Something runs away when the lights are wet. ის რა საფალწულო ჯინგლ ბა? არა, მეცეგმენ გონა. ხულ არ გაკვდებათ არ ინერვიულოთ, მაგრამ არ იყოს სწორი პასუხი. სწორი პასუხი სტუდიაში. Someday it would leave me. არა, მარუფაილი. Darkness is all I see. ბავშვებს ცოტა დიდ ხანს უნდა აცალოთ, სანამ ზუსტად არ მიხვდებით, თორემ შანსი არ გაქვთ. არა და ძალიან დარწმუნდით. ძალიან რთული. მარიამი ეკრანზე. ოი რამე აღიარე. ოი რამე. ოი ოი შეყვარებული. Yes! ხოველს ნე
სქმნელია ოი შეყვარებული სათვის ოი ნათელი სქმნელია ეს ბუნების კანონი ყველასათვის ვალია ოი განურჩევლად იმონეს ოი გაცია თუ ქალია ჯერი დადგა, რომელიც აი ახლა ამ ეკრანზე გამოჩნდება. რადილათენება. არა, არა. არა და როგორი დარწმუნებულია წერდა ხელს. აგძელებთ ეს სხვა სიმღერა იყო და თაკოს გაეხა. პეპი პერი, პეპი პერი, პეპი ზელი ცინა. პეპი პერი, პეპი პერი, ცხოვრობა და ცინა. ნიტა, მაგრამ სხვან. და უცებ უნდა აღვნიშნო, რომ ნიტა ნიკვაშვილი არის ახლა ეკრანზე. ვაუ, ვაუ. ნიკა ნიკვაშვილმა უნდა გამოიცნოს ნიტა ნიკვაშვილი. აბა ნიკა. აი, ნიკა აბა. გმი. ენდევად ხალი. მა. არა, მას ვერ გამოვიცნო. ესებად. ნები. ალილო, ალილო. ბრავო! ნდება მის. იც მიხრინ, ოი. ნდება. ოღონ. აი, ბრავო! ნინო, შენ ყოფი ხარ? არა, პატრო. არეკავე, ზარები, ზოზერა, ნდება. ისე გასაფოჭა, სიმილი. მალაჯე. ბრავო! ჰეი! კარგი. ბრავო. 590 ქულა, თაკოს და ნინო. 490 ქულა ნიკას და მარიამს 270 ქულა ანდრიას და ხადოს და ახლა სკამობანას ჯერი დადგა. ოი, აი აქ ვინ მოიგებს ახლა 300 ქულას კაცმა რიცის. სამი შეჩუა ჩაუდექინებ. აქ ესე იგი ჩერდება. ჩერდება. ჩერდება ხდები? ადექი ზემერასოდები. ხო, გავა. ნუ გაჩერდები. შემი ყვარდები და შემიკარები ბულის კარები მე პირველი ვიყავ ნინო ჩვენ ერთად არ გვესწრება არა არა ეს რა არის კაცო აქ ნინო მოდი ჩვენ ხალს უნდა დაუთმოს ანდრია წამოვიდა შენი იმედი და მე ანდრია წავიდა არასწორად არასიმეტრიულად ხელი არა ხელი არა ხელი არ შეიძლება ნინო ხელი არა! რაჩემთვის და სადი ხარ? თაკო, გაჩერდი. მარჯვნივს კამი გაქვს, თაკო გადაჭექი. თაკო გადაჭექი. თაკო გადაჭექი. ნინო გადაჭექი, ნინო. არა, გადაჭექი. გადაჭექი არის ადგილი გასა. ეი არის, ნიკო ადექი მოდი. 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 მე გავარ. გავარდი, გავარდი. არა, უშავს, შენი მეტყვი. მოდი ჩვენ თაგანო. ვიგენი ეს რა გამიკეთე? იმიტომ რომ დაჭდა ეს. რა დავაკეთე, კაცო? რა გავაკეთე? შენ სტაგიჩვე და მეც დავჭერ. ვაუაუეი, მოდი ვარ გოფინავ ჩვენ. გადო არ შემარ. გადო, დაგჭირდება 300 ქულა ჯენტლმენობა. ნინო და თაკოს შორის ჩადეში. მარია, ნინოს და თაკოს შორის ჩადეში. სა, მოიცა ვერა, თქვენ შორის უნდა ჩავდგე. თქვენ შორის უნდა ჩავდგე, არ შეიძლება. იარეთ ახლა გუჩერდებიც გამთან. გელოდი, გელოდი ჩემთან. აი ხდინეო სერვი, გუჩის ბიჭებს ენათე. აირა. ჩქარაი არე, ხადო ჩქარაი. აბა! აი, აი ვიცოდი. ვიცოდი, ისევ ეს გამომაგდე. ისევ ეს გამომაგდე. სტრატეგი მემაპატია მის მაგინა. აი მე. კი, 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 კი. არა, ძალიან გჭირდება, სხვა გზა არა გაქვს. აბა, გძელდება. ისე, ორი გოგო რო არიან, ერთმიც უნდა დაუდო. ეს ეგრევე. შენ ვარ ბი. რა ჩემთვის და ეკუ.
სკამებში არის ძალიან მაგარი სკამ. ვინა? სკადო, აი სკამებში დადიო. მარიამი, რა თქმა უნდა. რაჭა. აი მე ცხადო. იარე, ცხადო, ნუ ჩერდები. აი ხა მოდი მაგარი. ფრეარი, ფრეარი, აქ. იცი რა? ეს ფრეარი. გაგიყო? რა ვქნა? ორი ვარიანტი გაქვთ შემიძლია. მეორეჯერ გავაკეთოთ ან გაგიყოთ 300 ქულა. გავყოთ რა სისულელეა? გავყოთ. აი, კაცო რა. ყოფ 300 ქულას. კი, კი, ყოფ. ანუ ფრედამ თქვა და? ესე გამოვიდა. კარგი, 640 ქულა ნიკას და მარიამს. 580 ქულა ფაკოს და ნინოს და 420 ქულა ანდრიას და ცხადოს, მაგრამ მინუს 360. კაი მართეთ წელს. სცენაზე უნდა მოხვიდეთ, რა თქმა უნდა. ბაშილი ბავშვი, განსახურებული სამზადებულები ვართ. კი, ნამდვილად. ცეკვა ჯაივი ჩაჩაჩა. ცეკვა ჩაჩაჩა გვაქვს. აუტსაიდერი ამ ეტაპისთვის წვილი, მაგრამ შანსი აქვს. ეჰ, მუსიკაში ვერაფერი, რა. და სიმღერაში ვერაფერი, ცეკვაში მაინც. ცხადო, წავიდა. ვეცლობი, ბრავონ. აი იქითარი. იო. ანჯი. რატო გარბათაკე? აი მაგ. ხელებს რაზე? ა. თაყვანი ეცი. თაყვანი ეცი. აი მე. მეკები გავხდი. აჭარულია. აბა. ყულა რაღაცა. გაია. ჩანური თმარო არა უშავ. კუია კუია. ოვა. ო. ჰეი. ოვაში ბაუსე. მოდი. რა თქმა უნდა, ყველა რჩებით, არაჩვეულებრივი ცეკვა იყო, უღრმესი მადლობა. და ცეცხლოვანი ფინალის ჯერის დადგა, თუმცა მანამდე უნდა ვნახოთ რეკლამა, არსად არ გადართოთ. რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით ფინალი. ჩემი არაჩვეულებრივი 6-ეული შოუთაიმთან ერთად და კურსასმენების ტურის ჯერიც დადგა. პირველები თქვენ ხართ, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ქულა გაქვთ ამ ეტაპზე. ნიკა გამოვა. ჩემთან მარიამი მოირგებს კურსასმენს. მობზანდით ნიკა. გამოულით. გამობზანდით. ხო უნდა გაიგოს რა სასწაულს და აი რა გორღაც უნდა გააგებინო. 3 2 1 წავიდა. ჭურჭელი. ჭურჭელი. ოჩა. ჩანჩკერი. საშლელი. არა, ჩანჩკერი, ჩანჩკერი. ჩანჩკერი. არა, ხელ. ჩარა, ჩარა. ჩანჩკერი. დარბაზი. წამალი. დარბაზი. არა, გადადის ხვაზე. გერბი. გერბი. ოჩა. ტაქტიკა. რა? ტაქტიკა. ტაქტიკა. ო, ოი. მიდი, მიდი, მიდი. ძველები მითხარი, ჩარა. ჩანჩკერი. ჩაძველი? ჩანჩკერი. ა ჩა ნუ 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 დ ჩანჩანუ ჩუ ჩანჩუ ო ჩანჩკერი. ჩანჩუ ქერი. ჩანჩუ რა არის? ჩანჩკერი. ჩანჩკერი. ჩანჩელი. ჩანჩკერი. ჩანჩკერი. ჩანჩ ჩ
ქ ჩანო ჩთო ჩანჩკერი კარგი გაგძელე ერთიც დაგჭა ჩანჩკერი რა დამჭა დარბაზი დარბა მოდი დანჭეთე დარბა დ თ თ თ ხ ხ თ ჩ ჩ ც ც ც ც ბ ჩ დ დ ც დარბაზი დარბაზი ც ც ც დარბაზი და და რამალი დარბაზი დ პირველი ასარარ გავიდა დ გავიდა ერთი ვერ გავიდა დარბაზი ბრავო ნიკოლოს დარბაზი გეკნა მოჩა კარგად გამოიწა გადასარევი რა გამოიწა ურსასმელებ ხელით არ შეიძლება არაფერი არტიკულაცია 3 2 1 წავიდა ჩარჩო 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 ხეივანი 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 ხო გადავიდა გალაქტიკა გალაქტიკა yes молодец მუსიკა არის ტრადიცია როგორ ტრადიცია ტრადიცია გამანება მოსმაგინე ტრადიცია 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 ეს ხერხემალი ხერ გამუხემალი ხერხემალი ჩა მოჩა ოჩა ოჩა ნიკოლოს მუსიკა ნახდათიო გონდი ეს მუსიკა გვაწყობს ის არ აუწიოთ კარგია ხომ დაყრუდეს ზამპი ნუ მე ფაქტია რომ დავყრუდი და არ ვიცი წავიდე დაიწყო მტკაველი კაველი კოჩა ხო კოჩა ზაფი სკამი ზაფი რა სკამი ა ლოკოკინა როგორ ლოკოკინა კაია რა ჯოყოლინა რუ რ უ რ ხო რ უ რუ კოჩა რუ მდინარე რუ ფსი ქი კა ხიზინა ხიზილა რა ფსიცა ხიზი მიდი სიჩიკა ნახეთ ლო კო კი ნა ლო ლო კო კი ნა ეს ამბებია სი კი კა სიფს კი კი ა კი სი კი კა რინა ფსიკა სიკიკა სირინა რა მითხარი ერთ სიკიკა კი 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 ხიზინა სიკიკა სი ქიკა კარგი ბრავო და 300 ქულა ნინოს და თაკოს და 200 ქულა თქვენ იმიტომ რომ ორივე მეორე ადგილს და გახვედით 890 ქულა აქვს თაკოს და ნინოს 840 ქულა აქვს ნიკას და მარიამს 620 ქულა ანდრიას და ცხადის ერთად ხართ ძალიან კარგი სიტყვებია ეხა ვიცი რა არის გოგოები დაიღალენ და ამიტომ ჩვენ გოგოები იწებენ ეხა თამაშს კი გოგოები იწებენ თქვენ ირჩევთ ფერს ეხა და ჩვენ მეორე ვართ დავნახოთ ვინ кайმარი სისფერი თქვენი სიტყვა არის მზე მზე გიცინის შენ ბასტი ბუბუში მღერო და ნაკადურაშვილი ზეიცინის ჭიტი გალობს დელია კი ბატონო the sunshine of my love ზეო ლილეო ლილეო sunday morning rain is falling sunday კვირა sunday morning კვირის დღეებზე კი არ არის ეს ზე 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 კი კი არ და კარგო დრო sun is shining weather is sweet here იძინებს მზე და აგრძელი რა кай სიმღერა ვიცით სიცხეს ხალათობს და ზეომზე 9 თვალა ფისუკა ეგ შეუშალოთ ხელ არ იყო სიმღერა იყო უკვე ეს პირველი გარეთ არა გარეთო და არ არის სიზმრა თბილისომზის დავარდები ხარეო ხო არის არის კი ეგ 10 წამი დაგჭათ 1-საც 2-საც შე იცი რა არის ბახვა დამთავრონ ეს სიმღერა მე მიყვარს იუ არ და სანშაინ სიმღერა კი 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 Sun is shining weather is sweet. ეს იგი ხო? ეგ იყო. რეპეტი მოჩა. შენი შენი არის შედეგი, მაგრამ უკეთესიც შედეგი. კარგი, მარიამი და ნიკოლოზი. თქვენი ჯერი. რომელი ფერი ავირჩი? რომელი? მე როგორც აი ვარდისფერი იყოს. 2 1 წვიმა წავიდა. წვიმს და ისე მეძახი ან მოგონებები შორს წვიმა იყო გადაიღო წვიმა იყო გადაიღო ჟუჟუნა წვიმა მოვიდა წვიმს საწვიმა წვიმა კიდე რა შეამ წვიმა მოდის წვიმა მოდის წვიმოდის ხაპუნა ხო ხიანების წვიმა გადათარგმნეთ წვიმა რაღაც rainy day რაღაც rainy day არა ის სიმღერა ხო არის ასე გარძე ხო ეგ წვიმა ის არის კაპცკუპ წვიმა მოდის ხაპუნა ეგ ხო ეგ კიდე ჩქარა ეხმარა იყო ეგ არისო არა კაცო დო დო წვიმ წვიმი ან ქალაქში ნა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  ეგ წვიმს წვი დრო ამოიწურა თაკო და ნინო იგებენ ჯერჯერობით
ჩვენ მოდი ყვითელ საურჩ. 3 2 1. ანდრიას და ცხადოს შეხვდათ ვარსკვლავები ნებისმიერება. ვარსკვლავები. კარგი ღმერთო ჩემო. ვარსკვლავი მოწდა ცას, მგონი და ეცამას. კი ბატონო. Star shining up. ოკეი. ვარსკვლავებს ეძინებათ. აი ესე. თუ მათ იყავით დანარჩენები. რა ქვია? გაქვთ დრო და ვარსკვლავები. Los estrellas que luna. ეს სიმღერა ვიცი ხა ვარსკვლავებს და ამ დროს იბნევი. ხა ეგრე. ვარსკვლავები. დაიცა ნუმღერი მაგაზი ჩავიხვი. მიდი მიდი რამდენია ვარ Stars are shining every day and we are shining Stars shining შეჩემობედის ვარსკვლავო გამათ ის იყო Stars shining იყო Stars shining ეგ იყო ეგ იყო ეგ იყო ვარსკვლავო ბარგა დები გაჩეჩილაძეები დღევანდელი მელომანის გამარჯვებულები დაიგილო დილანა და ემოცი კიდევ ერთხელ თაკოდანინო 1580 ქულა გაქვს და მე უნდა შემოგთავაზოთ სუპერ თამაში. ო, ეკარი. რომელიც სამწუხაროდ ლოგიკას არ ექვემდებარება, ორი ყუთის შემოვა სტუდიაში თქვენ თუ მოინდომებთ, ერთში დევს გაორმაგება, მეორეში დევს ბანკროტი. ან მიდიხართ გამარჯვებულები და უფულოთ, ან მიდიხართ გაორმაგებული თანხით. თუმცა შეგიძლიათ აეს ქულებიც. ანუ ვერ ხვდები თუ გავაორმაგე რამდენი. ანუ 1580 გამრავლებული 2-ზე. ეს ქულა შესაბამისად ეს ლარი ჩაგერიცხება თქვენს ანგარიშებზე. ორი ყუთია. ვერ ხედავ. ანუ ლოგიკას არ ქონდა უბრალოდ გამართლებაზე. შეგიძლიათ წაიღოთ რაც მოიგეთ და მოდი არ გვინდა. რა გინდა? არ გვინდა. მე არ ვარ რისკიანი ადამიანი. მე დავრისკავდი, მაგრამ ნინოს თუ არ უნდა? ნინო რადგან არის დღეს აზრის ოპინიონ ლიდერი? და მოგება და იყოს. ნინო მოიგო და ხურით წაიღო საქსი. გილოცავ. ფინალური სიმღერა და წავედით საქსი. მეცვეძებდი ვაისად არ ვიარე დრო და ჟამი მიმატებდა სევდას რაც ამ ქვეყნად ცოდვა ბრალი ტრიალებს ისა როგორ არ შავდება ნედა ჩეულებრივი სტუმრები იყვნენ დღეს მეომაში. გემში დავებით პარასკევამდე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გილოცავთ.